Ამწუთებში ნაციონალური მოძრაობა თბილისის მერობის კანდიდატ ზაალ უდუმაშვილს წარადგენს. ჩაღონიზებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით ჩემო საყვარელო თანამოქალაქეებო. დღეს ყველა თბილისელისთვის ამ უმნიშვნელოვანეს ადგილზე მინდა განვაცხადო, რომ მე ვიღებ გამოწვევას და ვერ თვები გადამწყვეტ ბრძოლაში თბილისის გადასარჩენად. ამდენი წელია მისმენდით თქვენ სახლებში. მისმენდით და იგებდით, რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ქალაქში. მოვიდა დრო, მოვისმინო თქვენი აზრი. მოვისმინო თბილისის ქუჩებში, ეზოებში, სახლებში, პარკებსა და სკვერებში, მეტროსადგურებსა და ავტობუსებში. ყველგან სადაც ხარ, ყველგან სადაც თბილისია. მოვიდა დრო, მოვიდე თქვენთან და მოგისმინოთ, რათა გავიგო რა გიჭირთ, როგორ ცხოვრობთ, რა გჭირდებათ იმისთვის, რომ იცხოვროთ უკეთესად. დღეს თბილისელები გაბრაზებულები ვართ, იმიტომ რომ არასდროს არ ყოფილა ჩვენი ქალაქი ასე უყურადღებოდ მიტოვებული, როგორც დღეს. იმიტომ რომ არასდროს ასეთი უგულებელყოფილი არ ყოფილა ჩვენი თბილისელების ნება, როგორც დღეს. იმიტომ რომ არასდროს ამდენი მოუგვარებელი პრობლემა და გამოწვევა არ დაგროვილა და არ დარჩენილა უპასუხოთ, როგორც დღეს. დღეს მეც, როგორც თქვენ, ჩემი თანაქალაქელები ვარ გაბრაზებული. და ამიტომაც ჩემი წარმდგენი პირველ რიგში თქვენ, გაბრაზებული თბილისელები ხართ. მე ვარ გაბრაზებული თბილისელების მერობის კანდიდატი და მე მინდა გავხდე ჩვენი ქალაქის მერი, იმიტომ რომ თბილისი იყოს ბედნიერი ადამიანების ქალაქი. ჩვენ საერთო სახლს, ჩვენ დედაქალაქს, ჩვენ თბილისს დღეს ჰაერივით ჭირდება ცვლილებები. მოტივირებული, საქმიანი და წესიერი ადამიანები მართვაში და მე როგორც ამ ქალაქის შვილს მაქვს მიზანი და მოტივაცია თბილისელების ცხოვრება გავხადო ღირსეული, როგორცაც ისინი იმსახურებენ. მე შევძლებ დავამარცხო კორუფცია და ნეპოტიზმი ქალაქის მართველობაში. არც ერთი მექთამე და ნათესავი აღარ გადაწყვეტს ჩვენს ბედს. დასრულდება ჩინოვნიკების გამდიდრება თბილისელების ხარჯზე. კორუმპირებული მოსამართლეები და პროკურორები აღარ დაჯილდოვდებიან ქალაქის მიწებზე. ასევე არ დაუშვებ პარტიული ნიშნით ადამიანების დასაქმებას და სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებას. ყველა დანიშნვა და დაწინაურება მხოლოდ კომპეტენციის ნიშნით. მე შევძლებ მახინჯი ნაგებობების შემოტევა მოვიგერიო და დავიცვა ისტორიული ქალაქი. დავამარცხებ ურბანულ ბრაკონიერებას და სივრცით მომხოჭველობას. მე შევძლებ საცოლების ქალაქი მარტივი გადაადგილების და სწრაფი კომუნიკაციის ქალაქად ვაქციო და ამისთვის უნდა ავაშენოთ ახალი ხარისხიანი გზები, ხიდები და ესტაკადები. ხისიერად აღვადგინოთ შემოვლითი გზისმშენებლობის და კინიგზის გადატანის შეჩერებული პროექტები. მე შევძლებ უსულო მანქანების ქალაქი ადამიანებს დაუბრუნო. მეტი საფეხმავლო ზონა, ახალი პარკები და რეკრეაციული ზონები, მეტი სიმწვანე დედაქალაქს. მე შევძლებ თბილისი აღარ იყოფოდეს მეორე ხარისხოვან და პრივილეგირებულ უბნებად. თანაბარი განვითარება მთელ ქალაქს ყველა საჭიროების მიხედვით. მე შევძლებ დედაქალაქის ახალშემოერთებული სოფლების და დასახლებების ცხოვრებლებმა თავის სრულ უფლებიან თბილისელებად იგრძნონ. ინფრასტრუქტურული განვითარება უპირველესად ამ ტერიტორიებზე შევა. მე შევძლებ თბილისი გადავაქციო განათლებაზე განსაკუთრებულად მზრუნველ ქალაქად. დედაქალაქის ყველა სკოლა მიიღებს დანამატებს ქალაქის ბიუჯეტიდან და დედაქალაქის ბიუჯეტიდანვე დაფინანსდება სოციალურად დაუცველი თბილისელი სტუდენტების, მოსწავლეების და სკოლამდელი აღზრდისეულების ახსნა სწავლა. ასევე წარჩინებულ თბილისელ ახალგაზრდებს დაუფინანსდებათ საზღვარგარეთ სწავლა საუკეთესო უნივერსიტეტებში. მე შევძლებ ჩვენი ქალაქი არ იყოს უძლური მძევალი ყოველი სტიქიური მოვლენის წინაშე. სტიქია შეიძლება განმეორდეს, მაგრამ არ დაუშვებ იმ გვარს უსურ და არაეფექტურ რეაგირებას, როგორც ეს 13 ივნის მოხდა და რასაც ათობით თბილისელის სიცოცხლე და საკუთრება შეეწირა.
მე შევძლებ. იმიტომ რომ მინდა ამ საკითხების თქვენთან ერთად მოგვარება. იმიტომ რომ ვიცი როგორ მოვაგვარო ეს საკითხები და იმიტომ რომ ვიცი რომელ პოლიტიკურ გუნდთან ერთად არის ამის გაკეთება შესაძლებელი. მე ვირჩევ ნაციონალურ მოძრაობას როგორც ამ ქვეყნის ერთადერთ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც შენების გამოცდილება აქვს. გუნდს რომელმაც ქვეყანა დასავლურ ყაიდაზე გამართა და მსოფლიოს გააცნო. ამ გუნდმა შეცდომებიც დაუშვა, მათ შორის დედაქალაქშიც. ბევრის გაკეთებაც ვერ შეძლო და ბევრ გამოწვევასაც ვერ უპასუხა. მინდა ამ გუნდის პოზიტიური გამოცდილება სრულად გავიზიარო, ხოლო დაშვებული შეცდომები აღარ გავიმეორო. აღარ გავიმეოროთ ერთად. ვირჩევ ამ ქვეყნის ყველაზე ძლიერ ოპოზიციურ ძალას, იმიტომ რომ მოვდივარ გამარჯვებისთვის და არა უბრალოდ მონაწილეობის მისაღებად. ვირჩევ გამოცდილებას და სახელმწიფოებრივ აზროვნებას და მწამს, რომ დედაქალაქში დავამარცხებ ხელისუფლების არაკომპეტენტურობასა და მომხოჭელობას. თბილისი ჩემი სახლია. აქ დავიბადე და არსაც სხვაგან ცხოვრებას არ ვაპირებ. აქ დავამთავრე სკოლა და უმაღლესი სასწავლებელი. აქ არის ჩემი მშობლების საფლავი. აქ ცხოვრობენ ჩემი საყვარელი ადამიანები. აქ ყავს დიდი სამეგობრო. მე მიყვარს ეს ქალაქი. ჩემთვის ზვირფასია მისი წარსული და მინდა ვიზრუნო მის აწყოსა და მომავალზე. და ამ საქმეში ჩემი უპირველესი და მთავარი მოკავშირეები მინდა გახდეთ თქვენ, ჩემი თანაქალაქელები. პირობას ვდებ, რომ თუ ოდესმე დადგება ვითარება, როდესაც მექნება გასაკეთებელი არჩევანი პოლიტიკური კონიუნქტურის ინტერესებსა და ჩემი ქალაქის ინტერესებს შორის, გაბედულად და უყოყმანოდ ვიქრები ჩემი ქალაქის მხარეს, თქვენ მხარეს. დიახ, მე მოვდივარ გუნდთან ერთად, როგორც ამ გუნდის წევრი, მაგრამ ჩემს დღის წესრიგს ადგენ თქვენ, ჩემი თანაქალაქელები, ჩემი დიდი გუნდი. ჩვენ დღეს აქ შეკრებილი ადამიანები ვაცხადებთ მზაობას და ვამარცხოთ ივანიშვილის მმართველობა თბილისში. პირადად მე ამ წლების განმავლობაში მაქვს ამის გამოცდილება. მე ვიცი, როგორ დავამარცხო ერთი კაცის უსამართლო და კორუმპირებული მმართველობა და ეს გზა ჩვენს პრინციპულობაზე, თავდადებაზე, წესიერებაზე და შრომის მოყვარეობაზე გადის. გავერთიანდეთ ერთად, გადავარჩინოთ ჩვენი ქალაქი, ჩვენი თბილისი. ბრძოლა გამარჯვებამდე. ფილოსმენდი ძალო დომაშვილს, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ თბილისის მერობის კანდიდატად ოფიციალურად წარადგინა.